Araya da swam skitkhas. Მოგესალმებით. Მართლაც ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან საინტერესო საკითხი იყო, ზოგადად ის პროცესი, რაც თვითმმართველობების შემდგომ განვითარების შემდგომ ეტაპთან დაკავშირებით იგეგმება და ძირითადად სამინისტრო იყო ის უწყება, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ამ რეფორმის განხორციელების პროცესში. დღეს ჩვენ ვმსჯელობთ საკითხზე, რომელიც მართლაც არ არის მარტივი, ძალიან ბევრ ადამიანს ეხება და მათ შორის განსაკუთრებით 7 მუნიციპალიტეტს. ამ საკითხზე შეიძლება ძალიან ბევრი ვიმსჯელოთ, კონდეს 100-ს სხვადასხვაობა, ვემხრობოდეთ ან არ ვემხრობოდეთ გაერთიანების საკითხს. პირადად მე გარკვეული მიზეზების გამო, რომელსაც აქვს თავის სუბიექტური და ობიექტური გარემოებები, ვეკუთვნი იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელსაც მიაჩნდა და მიაჩნია, რომ შეიძლებოდა არსებული მოდელის გაუმჯობესება, დახვეწა, თუმცა აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ვერაფერს ტრაგიკულს ვერ ხედავ შემოთავაზებულ წინადადებაში. ევროპაში განვითარებული თვითმმართველობის ქვეყნებში ორივე მოდელია ცნობილი, როგორც ერთ ასევე მეორე მოდელს აქვს თავისი განვითარების, ესე იგი, ობიექტური საფუძვლები. მე აქ უბრალოდ სხვა რამეზე გამომახვილე ყურადღებას, რომ გარკვეულწილად ჩვენ მოვისმინეთ ეს შეფასებები, რომელსაც აუცილებლად კომენტარი უნდა გავცეთ, რა იყო თვითმმართველობა ქართული ოცნების ხელისუფლების მოსვლამდე და როგორი გახდა თვითმმართველობა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ამაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ის დემოკრატიული ჩართულობის მექანიზმები, რომელიც სწორედ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გახდა აქტიური, პირდაპირი არჩეული მერები და გამგებლები, მუდმივი კომუნიკაცია მოსახლეობასთან, ანგარიშვალდებულების ჩართულობის განსაკუთრებული ელემენტები, რომელიც იქნა შემოღებული ბიუჯეტის დაგეგმის თუ სხვა პროცესებში. აი ეს არის ძირითადი და ამაზე უნდა ვიმსჯელოთ ჩვენ დღეს, რაც შენარჩუნებულია და ძალიან ბევრი სიახლე, რომელსაც გვთავაზობს სამინისტრო და მთავრობა, მართლაც ანგარიშ გასაწევია, გასამახვილებელი ამაზე ყურადღება და მე ვთვლი, რომ რეფორმის ის ნაწილი, რომელსაც ბუნებრივი ამევე დავასრულებინოთ, ბატონ მერაბს. ის ხარვეზები თუ ნაკლოვანებები, რომელიც გაარჩნია არსებულ რეფორმას და რომელიც მართლაც ძალიან კარგად არის დანახული, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ. შესაბამისად, მე მინდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირო. კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ მართალია ჩემი ხედვა არის აბსოლუტურად განსხვავებული, ესე იგი, შეერთებასთან დაკავშირებით ამ მუნიციპალიტეტის, მაგრამ აბსოლუტურად ვემხრობი და ვეთანხმები იმ ძირითად ნაწილს რეფორმებისა, რომელსაც გვთავაზობს სამინისტრო და ვფიქრობ, რომ ეს რეფორმა იქნება უდაოდ წარმატებული და ერთ-ერთი გამორჩეული რეფორმა, რომელსაც ბატონი გურა მაჭარაშვილი დასვამს კითხვას. მადლობა, ბატონო თავმჯდომარე. პირველ რიგში მინდა, რომ